გავატექსტოთ აუდიო ჩანაწერი ენაგრამის საუბარ მწერის დახმარებით. პირველ რიგში, შევდივართ ენაგრამზე და ვირჩევთ საუბარ მწერს. შემდგომ როგორც ხედავთ გვაქვს შესაძლებლობა რომ ავარჩიოთ 27 ენა. ამ შემთხვევაში ჩვენ ვტოვებთ ქართულს, რადგან აუდიო ჩანაწერი არის ქართულ ენაზე. შეგვიძლია ჩავურთოთ პუნქტუაციის ფუნქციონალი და ავტოკორექტი. პუნქტუაციის ფუნქციონალი უზრუნველყოფს ტექსტს სასვენი ნიშნებით, ხოლო რაც შეეხება ავტოკორექტს, გვეხმარება რომ ტექსტი იყოს მაქსიმალურად გამართული და შეცდომებისაგან დაცული. შემდგომში უკვე გვაქვს გატექსტების 3 ვერსია. პირველი როგორც ვნახეთ იყო ფაილის გატექსტება. მეორეს რაც შეეხება, ეს არის პირდაპირ რეჟიმში საუბარი, რასაც ჩვენი საუბარ მწერი ჩაიწერს და გაატექსტებს. ხოლო მესამე ეს გახლავთ YouTube-ის ბმულის გატექსტება. ამ შემთხვევაში ჩვენ ვატექსტებთ აუდიო ჩანაწერს. ავირჩიოთ ფაილი, აქ უკვე ვირჩევთ აუდიო ჩანაწერს, გავხსნათ და შემდეგ უკვე დავაჭიროთ ღილაკს აქციე ტექსტად. გატექსტებული ხმა მეილზე მოგვივა. ახლა კი შევამოწმოთ მეილი. როგორც ხედავთ, მეილზე მოგვივიდა ტექსტი მოთხოვნილი ტექსტის სახელით. ტექსტში დასმულია სასვენი ნიშნები. ასევე სრულყოფილად არის გადმოტანილი აუდიო ჩანაწერში მიმდინარე საუბარი.